თიღომში თბილისის დასუფთავები სამსახურის ახალი შენობის აშენების შედეგად დარჩენილი სამშენებლო მასალის მტკვარში ჩაყრა მოხდა. დაბინძურების შედეგად კი მტკვარმა იმ ადგილას მიმართულება შეიცვალა. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის იურის ნიკოლოზ მჟავანაძის განმარტებით ტერიტორია იმდენად დაბინძურდა, რომ მდინარის ადიდების შემთხვევაში შესაძლოა მტკვარმა მიმდებარე ტერიტორია დატბოროს. მისი თქმით, ფაქტი აქვს გარემოს დაბინძურებას, რაც სისხლის სამართლებრივ და ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. ეკოლოგიურმა სამართლის ცენტრმა შესაბამისი წერილი უკვე გააგზავნა გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროში, რათა მათი მხრიდან მოხდეს მკაცრი რეაგირება. დასუფთავების საქალაქო სამსახურმა შეიცვალა თავისი ფუნქცია და ქალაქის დასუფთავების ნაცვლად დანაგვიანება დაიწყო. ამის ნათელი მაგალითი არის დიღომში, ბელიაშვილის ქუჩაზე მოხდა ესე იგი მშენებლობა ახალი კომპლექსისა, ეს არის შენებარე კომპლექსი დასუფთავების სამსახურის და მის მიმდებარე ტერიტორიაზე აგრეთ ხედავთ საშენი მასალა არის ჩაყრილი მტკვარში. მიუმართავ გარემოს დაცვის სამინისტროს, მიიღო ზომები დასუფთავების სამსახურის წინააღმდეგ